ჩაიწოთ. ძალიან მიტევს. ჩანავირი ეს. ნელდება. არ შეცდერა. დაანჩუმაცი ხარ. დასრულეთ. დავასრულე. ბოლო სიტყვა. მოიგეთ. მოგესალმებით. კлау კვირას აღამოა და იწყება სოციალურ დედუქციური თამაში ნიღბების ღამე. ცვლილება გვაქვს თამაში მაყურებელს მიმართავ თქვენ თამაშის ბოლომდე არ გეცოდინებათ ვინ არის ნიღბოსანი. თქვენ გექნებათ საშუალება რომ პატიოსან მოქალაქეებთან ერთად იმსჯელოთ თუ ვინ არის ნიღბოსანი. ერთი სული მაქვს როდის გეტყვით მაგიდის წევრების ვინაობას, მაშასე დღევანდელი ჩვენი მაგიდის წევრები არიან. ნომერი პირველი მიშა მესხი. მოგესალმებით ყველას. ნომერი 2 ქრის. მოგესალმებით ყველას, წარმატებულ თამაშს გისურვებთ. ნომერი 3 სალომე კახეთელიძე. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. დაძაბული თამაში იქნება და ყველა ვისიამოვნებთ. მადლობა. ნომერი 4 ლიკა დოლიძე. მოგესალმებით ყველას, მიხარია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა და რა თქმა უნდა ყველას წარმატებებს გისურვებთ. ნომერი 5 ზუკა ხუციშვილი. მოგესალმებით ყველას, წარმატებულ და მხიარულ გადაცემას გისურვებთ. მადლობა. ნომერი 6 ლელო ხოტივარი. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია რომ აქ ვარ. მადლობა. ნომერი 7 მარიამ მაისურაძე. მოგესალმებით ყველას და წარმატებებს გისურვებთ. ნომერი 8 შონზო. ყველას მოგესალმებით. პოზიტიური ემოციები დატვირთულ თამაშს გისურვებთ. მადლობა. ნომერი 9 იანგ მაიკი. სალამ ალეიკუმ. 2 ნიღბოსანი და 7 პატიოსანი მოქალაქეს ხედავთ ახლა ამ მაგიდასთან. პატიოსანი მოქალაქეები ეძებთ ნიღბოსნებს, ხოლო ნიღბოსნები ცდილობთ თავის გადარჩენას. მაყურებელს მინდა უთხრა, რომ თამაში უკვე დაწყებულია, რადგან მაგიდის წევრებისთვის როლები უკვე ცნობილია, მათ იციან თუ რომელი როლით მოუწევთ თამაში. ვინ არის ნიღბოსანი, არ იცის არც მაყურებელმა, არც ჩვენ. ყოველ თქვენთაგანს გიკეთიათ სპეციალური სამაჯურები და ეს სამაჯურები ჩვენ გვაძლევს თქვენი პულსის ვიზუალიზაციას, ანუ მაყურებელი ხედავს თუ როგორ გიცემთ გული. ნახოთ რა მოხდება, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ყველას მოგეცემათ საუბრის საშუალება, მოგეცემათ 1 წუთი სასაუბრო, თუმცა უნდა გაუფრთხილდეთ დროს. არ უნდა გადააცილოთ და არ უნდა ჩაეჭრათ სხვა საუბარში, წინააღმდეგ შემთხვევაში მიიღებთ გაფრთხილებას და მეოთხე გაფრთხილების შემთხვევაში ავტომატურად დატოვებთ თამაშს. გამარჯვებულ გუნდს ულევუსგან გადაეცემა საჩუქრები და გამარჯვებული გუნდიდან პროექტი აარჩევს ერთ-ერთ მონაწილეს, რომელიც გადავა საფინალო მაგიდაზე. წინა ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშედ დასახელდა თაკო ფხაკაძე და სწორედ მისი თამაშის ხილვის საშუალება გვექნება საფინალო მაგიდაზე. ნახოთ ვინ ვის ჩამოხსნის ნიკაპს და ვინ შეინარჩუნებს მას თამაშის ბოლომდე. მაგიდა გახსნილად გამომიცხადებია. ნომერი პირველი გახსნის მაგიდას პირველი ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმებით რუსთავის მაყურებელს. მივესალმებით ძალიან ამ მაგარ პროექტს, სადაც დღეს ვიმყოფები და უნდა ვითამაშოთ. ვფიქრობ, რომ დღეს შედგება ძალიან კარგი თამაში და ამ თამაშს მოხარული ვიქნებით მოვიგებ მე. მაგრამ ვინცა უნდა მოიგოს უსურვებ წარმატებებს და ვფიქრობ, რომ მაყურებელს ვასიამოვნებთ აუცილებლად ჩვენი ამ თამაშით. წარმატებები ყველას. მადლობა. მადლობა. ნომერი 2 1 წუთი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. იმედია დღეს პირველი არ გავარდები. მინდა გითხრათ, რომ პატიოსანი მოქალაქე ვარ და ძალიან მიხარია. მიხარია თქვენთან ერთად თამაში და იმედია, რომ საინტერესო თამაში იქნება. ყველას წარმატებებს ვუსურვებ. მადლობა 2 ნომერს, 3 ნომერს უნდა მოусმინოთ, 3 ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. ვფიქრობ, რომ ალბათ ახლა თავის მართლება თუ რაღაცას ლაპარაკი რომ პატიოსანი ვარ და მსგავსი რამ ახლა ალბათ ზედმეტი მგონია, თუმცა იმედი მაქვს, რომ ღირსეული თამაში შედგება და ყველა
რაღაცნაირად მივახცევთ იმას, რომ ყოველ შემთხვევაში პატიოსანმა მოქალაქეებმა გავიმარჯვოთ. მადლობა 3 ნომერს. 4 ნომერს მოусმენთ. 4 ნომრის 1 წუთი გთხოვთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩემთვის საინტერესო გამოწვევა არის. გეტყვით რომ ცოტა შეხელავ, იმიტომ რომ ცოტა გამოუცდელი ვარ ნამდვილად, მაგრამ იმედია რომ გზა და გზა წამოგეწევით, ფეხს აგიწყობთ. ყველას წარმატებებს გისურვებთ და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო და კარგი თამაში გველოდება. მადლობა დიდი. 5 ნომრის 1 წუთი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩემი აზრით, ყველაზე მთავარია რომ კარგი დრო გავატაროთ. დავიმუხტოთ აი როგორც ჩვენ თქვა პოზიტიური ენერგიებით და რა თქმა უნდა მაყურებლებს შევთავაზოთ კარგი მხიარული გადაცემა რომელიც დამამახსოვრებელი იქნება თქვენთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მიხარია რომ ასეთ არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად ვარ და მეც შევეცდები რომ რაღაცა გავიმარჯვო. მადლობა. 6 ნომრის 1 წუთი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ ხალხთან ერთად ვარ. დარწმუნებული ვარ, კარგი თამაში იქნება. წარმატებები ამ პროექტს ამ არხზე. წარმატებები მხოლოდ ჩვენ შვიდს. მადლობა. ჩვენ შვიდს. კი ბატონო, 7-იანს მოусმინოთ. მოგესალმებით, წარმატებებს გისურვებთ. პირველ რიგში მიხარია რომ დღეს თქვენთან ერთად ვთამაშობ. მართალია მოვისმინე უკვე ბევრი კანდიდატის მოსაზრება, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან რთულია. მქონდეს რაიმე ჩემი ჩამოყალიბებული აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ შეიძლება იყოს ნიღბოსანი და ჯერჯერობით მხოლოდ ყველას წარმატებებს გისურვებთ. მადლობა 7-იანს. 8 ნომერს მოусმინოთ. 8 ნომრის 1 წუთი. საქმეზე გადავალ პირდაპირ ორი ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული ემოცია ახავს ამ თამაშს. ერთი არის წყენა პატიოსანი მოქალაქის რომ უსამართლოდ დატოვებს თამაშს და მეორე სიხარული. სიხარული თანაბრად არის ნიღბოსნების მხრიდანაც, როდესაც პატიოსანი მოქალაქე ვარდება თამაშიდან უხარიათ და სიხარული ასევე არის იმ შვიდეულის ლელოს დავეთანხმები, რომლებმაც მივახციეთ და მალე გამოვამჟღავნეთ ნიღბოსნები. აქედან გამომდინარე, მოდი იყოს ამ თამაში, რაც ვახსენეთ დასაწყისში პოზიტივი და ბევრი ვიმხიარულოთ და ხიარულად ვამხილოთ ნიღბოსანი მოქალაქე. მადლობა რუიანს. 9 ნომერს უსმენთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი გამოცდილება არ მაქვს ამ თამაშის. თუმცა რაც მაქვს საკმაოდ წარმატებით. ვფიქრობ ძალიან საინტერესო თამაში არის და უფრო ალბათ შენი თავის გამოცდა არის, რომ გამოცადო, როგორ შეგიძლია შენი გარშემოყოფების ამოცნობა. მე დასამალი არაფერი არ მაქვს, როგორც თამაშის გარეთ. ისევე ამ კონკრეტულ თამაშში დღეს ვარ პატიოსანი მოქალაქე, არა ნიღბოსანი. უსურვებ დანარჩენებს წარმატებებს. მადლობა ყველას. საინტერესო წრე იყო. საკმაოდ საინტერესო წრე იყო. ახლა ცუდი ამბავი მაქვს, რა თქმა უნდა. უნდა გითხრათ, რომ ახლა დაბნელდება და როდესაც დაბნელდება, ერთ-ერთი თქვენგანი დატოვებს თამაშს. ვინ დატოვებს ამას მოგვიანებით გავიგებთ, რადგან ეს სულ უნდა გააკეთონ ნიღბოსნებმა, ხოლო ნიღბოსნები ვინ არიან, ჯერ მაყურებელმა არ იცის. არც ერთმანეთი არ იციან. ნიღბოსნებმა მაშასე ნელდება. ყველა ვიფარებთ ნიღაბს, კარგად, მივიფაროთ ნიღბები. მაქსიმალურად ფრთხილად ახლა. მხოლოდ ის ორი ნიღბიანი იხსნის ნიღაბს და ეცნობა ერთმანეთს და გვანიშნებენ რომელ მონაწილეს სურთ რომ დაატოვებინონ თამაში. გასაგებია. გადაწყვეტილება მიღებულია. ნათდება და ყველა ვიხსნით ნიღაბს. როგორც გითხარით, ერთ-ერთმა თქვენგანმა და დატოვოს მაგიდან. ნიღბოსნებმა გადაწყვიტეს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა მაგიდას ტოვებს ნომერი 8, 8 ნომრის 30 წამი.
ჩემი 30 წამი მიეძღვნება იმას, რომ ხიარული თამაში მინდა გისურვოთ ყველას. და როგორც ანდერს და დარიგებას დავტოვებ, რომ ადვილი გამოსაცნობი არის იღბოსანი, როდესაც მას აკვირდები მუდმივად გამჭოლი მზერით, იმიტომ რომ სხეულის ენა ცხვირზე ხელის მოკიდება, რაღაც უხერხული თვალის არიდება. ეს ყველაფერი დაგეხმარებათ, მადლობა, კარგი თამაშისთვის. მადლობა, ვემშვიდობებით 8 ნომერს. გავაცილოთ თუ შეიძლება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თქვენი ახლა გექნებათ თავისუფალი 1 წუთი და ამ 1 წუთის განმავლობაში ყველა თქვენგანს აქვს საშუალება რომ ისაუბროს. დრო ჩაირთო. მე ვფიქრობ, რომ შონზოს არ უნდა დაეტოვებინა, რაღაცა მგონია რომ ძლიერი მოთამაშე არის და მგონია რომ ნიღბიანმა ამიტომაც ხო რაღაცნაირად ეს იყო ძალიან ძალიან არასწორი გადაწყვეტილება იყო და ამიტომ ვფიქრობ, რომ მე მგონი ძალიან დიდი დანაკარგი იქნება ჩვენთვის პატიოსანი მოქალაქეებისთვის. ეს რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრია, თქვენ არ ვიცი როგორ ფიქრობთ. მაინც მოვიგებთ. არა, თამაშსაც როგორც ვიცი პირველი გავარ და მეც პირველი გავარდი და ხო, არა. ეგ ზუსტად მაგის ბრალია, ხო, კი. ხო, არა, ეს იცი რა არის, აი თავიდან პირველი ვინც ვარ, აი ძლიერი მოთამაშე ვინც არის, აი ყოველთვის რაღაცნაირად რო ვაკვირდები რომ ხო, იშორებს ეს ნიღბიანმა მოიშორა რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ხო, ეხლა გავარდა შონზე. ვინმე ვიღაცამ ხო გააგდო და მაგაზეც ხო უნდა ვიფიქროთ, მაგრამ რა თქმა უნდა ვიფიქროთ, აუცილებლად მე თეორიულად მე ვეთანხმები რომ ყველა ძლიერი მოთამაშე მართლა შონზე. კი, ნამდვილად და გამოცდილი, ხო? ამიტომაც დრო ამოიწურა, გთხოვთ. დროს გაუფრთხილეთ, მივაქციოთ ყურადღება. ახლა იწყება მეორე წრე და ახლა გექნებათ საშუალება რომ დაასახელოთ კანდიდატები. შემდეგ ამ კანდიდატებს უნდა უყაროთ კენჭი და ყველა თქვენთაგანმა უნდა მიიღოს კენჭის სპაში მონაწილეობა. იწყება მეორე წრე, მეორე წრეს გახსნის ნომერი 2 ნომრის 1 წუთი. არც ვიცი რა ვთქვა, აი შონზო გავარდა პირველი, აშკარად ძლიერი მოთამაშე დავკარგეთ სამწუხაროდ. თან პატიოსანი რო იყო უეჭველი მოვიგებდით, მაგრამ სამწუხარო არა უშავს. როგორც ასეთი ეხა ჯერჯერობით პირველი ვხსნი ეხა ამ წრეს და დიდად კანდიდატურა რო ვთქვა, ეგრე მყავს თქო, მოვიტყუები, მაგრამ მე აგერ პირველმა ნომერმა თქვა რომ ქალებზე ფიქრობს, მე უფრო პირიქით ვფიქრობ რომ მამაკაცები არიან. ძალიან არა. თქვენი კანდიდატურა არის ვინმე კონკრეტულად არა, კანდიდატურა ჯერჯერობით არ მყავს, პირველი ვარ და არ მყავს. კარგით, მადლობა, მიღებულია. 3 ნომრის 1 წუთი თქვენს გაქვთ საშუალება რომ დაასახელოთ კანდიდატურა, რა თქმა უნდა. მეც ვეთანხმები იმ ფაქტს, რომ შონზო არის ერთ-ერთი ძლიერი მოთამაშე და ნიღბიანებმა მოიშორეს ის. თუმცა კანდიდატურის დასახელება ცოტათი რთულია, მაგრამ მაქვს ჩემი ეჭვი და მოდი გამოვტყდები პირველივე ხელზე და ვიტყვი რომ რაღაცნაირად მგონია რომ 3 ადამიანი მგონია და შეიძლება 3 ადამიანი ერთი უნდა დაასახელოთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთი კანდიდატურის მიღება შემიძლია. მაშინ ვინ დავასახელოთ? ნუ ზოგადად მგონია რომ შეიძლება ზუკაც იყოს და 5 ნომერს. 5 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. მე შეგახსენეთ რომ შეგიძლიათ დაასახელოთ ერთი კანდიდატურა და მხოლოდ ერთ კანდიდატურაზე გაქვთ საშუალება რომ ხელი ასწიოთ, თუმცა ეს სხვადასხვა შეიძლება იყოს. მიღებულია თქვენ. დავასახელებ, მაშინ მგონია რომ ან 5 ან 6. 5 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. მადლობა. 4 ნომერს უსმენთ. მეც ძალიან გული დამწყდა კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ შონზომ დაგტოვა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ძლიერი მოთამაშე არის და ძალიან გამოგვადგებოდა. მე რაც შეეხება ჩემს კანდიდატურას, ის რა არის, ჯერ რადგან ეხლა დაიწყო თამაში, მაინც ვაკვირდები და რაღაც ჩემს ინტუიციას მინდა მივენდო. თუმცა რა თქმა უნდა, რაღაცას ვფიქრობ, მაგრამ მოდით ამ ჯერზე თავს შევიკავებ, კიდევ დავაკვირდები. გასაგებია. შეგახსენებთ რომ კანდიდატურა მხოლოდ ერთი ყავს და ეს არის 5-იანი, 5 ნომრის 1 წუთი. ანუ მე დავტოვებდი თამაშს უბრალოდ შონზო რომ ნამდვილად პატიოსანი მოქალაქე იყოს და მეც რო გამოვაკლდე, 2 გამოვაკლდება და უფრო რთული მდგომარეობა იქნება ჩვენი გუნდისთვის. ამიტომ რა ვიცი, ჩემი კანდიდატურა რო გითხრათ,
არ ვიცი. სიმართლე რო გითხრათ, მეც 6 ნომერს ვფიქრობ რატომ. მივიღო 6 ნომრის კანდიდატურა. კი, ბატონო, მიღებულია. ჯერჯერობით ყველაზე ძალიან აქეთკენ მიმიწევს გული. მადლობა. 5-იანი და 6-იანი არიან დასახელებულები. ახლა 6 ნომერს უნდა მოусვინოთ. ჩემი აზრით ნომერი 5 ცდება. დარწმუნებულიც კი ვარ ამაში. ცოტა რთულია მაგის ახლა გააზრება შონზო რატო გავარდა. ნუ ეს ყველამ ვიცით რომ მოიშორეს ცხადია, იმიტომ რომ ძალიან გამოცდილია და ბევრჯერ უთამაშია, მაგრამ ძალიან მაფიქრებს ორი ნომრის მონოლოგი. პირველმა ნომერმა თქვა, რომ ქალებზე ფიქრობს, მე უფრო პირიქით ვფიქრობ, რომ მამაკაცები არიან. არა მგონია, რომ იმდენი ხანი გავიდა, რომ ჩემი აზრით შეეძლო ეთქვა რომელიმე. იმიტომ რომ მის მერე 3-მა ეგრევე დაასახელა 5 ნომერი და შემდეგ 5-მა მე. თქვენი კანდიდატურა? 2 ნომერი. 2 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. მადლობა. 7-იანს უსვენთ. მოკლედ, თუ ვთანხმდებით იმაზე, რომ შონზო პატიოსანი მოქალაქეა, იმიტომ რომ პირველივე წრეზე ასეთ ძლიერ მოქალაქეს ნიღბოსანი თავისას არ გაწირავდა და მეც მგონია, რომ ის პატიოსანი მოქალაქე უნდა ყოფილიყო, მან ასეთი სიტყვა დატოვა, თუ დაგვამახსოვრდა, რომ უნდა ვუყუროთ ჩვენს წინ მჯდომ ადამიანებს, დავაკვირდეთ, ცხვირზე მოიკიდებს ხელს თუ თვალს აგვარიდებს. ადვილი გამოსაცნობი არის ნიღბოსანი, როდესაც მას აკვირდები მუდმივად გამჭოლი მზერით, იმიტომ რომ სხეულის ენა ცხვირზე ხელის მოკიდება, რაღაც უხერხული თვალის არიდება, ეს ყველაფერი დაგეხმარება. შესაბამისად რაღაც ასეთი დააფიქსირა და ასეთმა ძლიერმა მოთამაშემ, როდესაც რაღაც მინიშნება მოგვცა, მე ალბათ მგონია, რომ ამ მინიშნებას უნდა გავყვეთ, თუმცა ჯერჯერობით გამომდინარე იქიდან, რომ პირადად მე მასავით ძლიერი არგუმენტი არ მაქვს რომელიმე კანდიდატთან დაკავშირებით, შესაბამისად დასახელებისგან თავს შევიკავებ, თუმცა მგონია, რომ ერთ-ერთი ნიღბოსანი უნდა იყოს ჩემს წინ ბრძომი რომელიმე მოთამაშე. როგორც გავიგე, კანდიდატურას არ ასახელებთ და არ ცვლით? არა. მადლობა. 9 ნომრის 1 წუთი. მე ვფიქრობ, რომ დადებითი მხარეც აქვს შონზოს გავარდნას. აშკარად ჩვენზე გამოცდილი მოთამაშე იყო და ვფიქრობ, შეიძლება უფრო საინტერესოს გახადოს თამაში, იმიტომ რომ უფრო თანაბარი ძალები იქნება მაგიდასთან. 3 ნომრის მსგავსად მეც ვფიქრობ, რომ რამდენიმე კონკრეტულად. თუმცა გზადაგზა შემეცვალა ცოტა აზრი და ამიტომ დავასახელებ 6 ნომერს მხოლოდ. 6 ნომრის კანდიდატურა. სხვა ეჭვებს აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ თავიდან მქონდა 5 ნომერზე, მაგრამ მე შემეცვალა. კი ბატონო, 6 ნომერი დასახელებულია, დასახელებულები არიან ასეთი თანმიმდევრობით: 5-იანი, 6-იანი და 2-იანი. პირველ ნომერს უნდა მოусვინოთ, პირველ ნომრის 1 წუთი. მე მომეს ალბათ ყველაზე მეტი იმის შანსი, რომ ადამიანებზე მომესმინა ყველაზე და იქიდან გამომეტანა აზრი. კი ვთქვი გოგონებზე რომ ასევე ჭოვდი, არ ვიცი შეიძლება ასეც არის, მაგრამ 6 ნომერი ისია დატვირთული, ვფიქრობ რომ მეც 6 ნომერია მიღბიანი. თქვენი კანდიდატურაც 6 ნომერია, როგორც გავიგე. დიახ. კი ბატონო. დაასრულეთ. მადლობა. მადლობა. მაშასე გადავდივართ თავის მართლების ფაზაზე. 5 ნომრის 30 წამი. არ ვიცი, როგორ ვიმართლო თავი, მაგრამ ღმერთი მაღლაა, ყველაფერს ხედავს, სამეგობრებო რა და ამიტომ დღეს ღამე როგორ დაგეძინებათ განსაკუთრებით შენ, სალომე, მე არ ვიცი. მაგრამ ხუმრობა გვერდზე იყოს, მე ძალიან მეწყინება რომ გავარდა, იმიტომ რომ ჩვენ გუნდს ნამდვილად დააკლდება კიდე მეორე პატიოსანი მოქალაქე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ შონზოც პატიოსანი მოქალაქე იყო და მოიშორეს თავიდან. თამაში ჩერდება. და აკრძალული გილეთის გამოყენებისთვის 5 ნომერს პირდაპირ ვემშვიდობებით და 5 ნომრის 30 წამი და ვემშვიდობებით 5 ნომერს. არ ვიცი რა დავაშავე, მაგრამ ძალიან სამწუხაროდ. წესებიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მინდა რომ გაგიმეოროთ.
მაყურებელს მინდა უთხრა, რომ წესებით არ შეიძლება ღმერთის ხსენება, დაფიცება და არ ასე დამიფიცია, ვიხუმრე კაცო. სხვა გზა უბრალოდ არ გვაქვს. ეს არის აკრძალული ილეთი, რომელიც გამოყენებაც ამ თამაში არ შეიძლება, მხოლოდ და მხოლოდ ამის გამო ჩვენც დიდათ არ გვხსია ამონის ამ წესის გამოყენება, მაგრამ წესია. ამიტომ 30 წამი 5 ნომერს და უნდა დავემშვიდობოთ. არა, მართლა არ მახსოვდა რაღაცა გასამხიარულებლად შევეცადე, რომ რაღაცა განმემუხტა სიტუაცია და რაღაცნაირად ცოტა გაგვეცინა და აღარ ყოფილიყო ესეთი დაძაბული სიტუაცია და უბრალოდ არ მახსოვდა, რომ ეგეთი წესი არსებობდა უბრალოდ რა და სამწუხაროდ რა თქმა უნდა დავტოვებ თამაშს. მადლობა 5 ნომერს ვემშვიდობებით. გავაცილოთ გთხოვთ. და გადავდივართ ნიღბების მეორე ღამე დაიწყება. ყველამ ავიფაროთ ნიღაბი. გადავდივართ ნიღბების ღამეზე. მაშასე დაბნელდა. კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ ნიღბების ღამე მიმდინარეობს, თუმცა თქვენ ვერ გაიგებთ ვინ არის ნიღბოსანი, რადგან თქვენი ლოგიკა უნდა ჩამოაყალიბოთ და მხოლოდ თამაშის ბოლოს გახდება თქვენთვის ცნობილი თუ ვინ არის ნიღბოსანი. ძალიან ყურადღებით, ძალიან ჩუმად, ძალიან ფრთხილად. ნიღბოსნები იხსნიან ნიღაბს და გვანიშნებენ თუ რომელმა მაგიდის წევრმა სურს რომ დატოვოს მაგიდა. გადაწყვეტილება მიღებულია. ნათდება და ყველა თქვენთაგანი იხსნის ნიღაბს. კიდევ ერთი მონაწილე დაგტოვებს. მაშასე მაგიდას ტოვებს ნომერი. მაგიდას ტოვებს ნომერი 7. 7 ნომრის 30 წამი. კი ბატონო, მეგობრებო, ესე იგი როგორც ჩანს, ის ჩემი დაკვირვებები, რომელიც ნომერი 8 სიტყვის შემდგომ მქონდა, არის სწორი და მართალი. შესაბამისად, მოქალაქეებს გვაქვს რიცხობრივი უპირატესობა, მე მგონია, რომ ჯერჯერობით კიდევ, ასე რომ მე ისევ ტოვებ ჩემს სიტყვას, რომ ნიღბოსანი აუცილებლად ის ჩემს წინ. მადლობა, თქვენი დრო მოიწურა. ვემშვიდობებით 7 ნომერს, გავაცილოთ 7 ნომერი თუ შეიძლება. და ახლა თქვენ მოგეცემათ თავისუფალი წუთი, ისევ გაქვთ საშუალება, რომ ყველა თქვენგანმა ისაუბროს. დრო ჩაირთო. მე ისევ ჩემს აზრზე ვარ და მგონია, რომ 6 ნომერი არის ნიღბოსანი. და არ ვიცი მე რატო დავსახელდი. ძალიან სწორად მოიხსნა, რომ გააგდეს 7 ნომერი, იმიტომ რომ 7 ნომერმა მე დამასახელა. ანუ მე რო გავეგდე შენ არ დავსახელებდი. კი, როგორ არა, ხარ ჩვენს ხარ და პირველი ფათაშორის იანგ. არა, მოპირდაპირე მხარეს შეხედეთ. არა, აი თქვენს მერე. 6 ნომერზე აღარ მე არ დავსახელებდი. იმიტომ რომ 6 ნომერი მე გამაგდებ და ისო მაფიოზი ასე ვთქვათ ნიღბოსანი ყოფილიყო. რადგანაც ყველამ გავიგეთ, ყველამ ნახეთ რომ ზუკა დისკვალიფიკაციით გავარდა და მას მიეცა იმის საშუალება რომ 6 ნომერს მე ასე ვთქვათ გავეგდე, რადგან წერა დავასახელე და ფიქრობ რომ 6 ნომერი აღარ არის ნიღბოსანი. სწორადაც ფიქრობ ნიშნავს. ფაქტია რომ ძალიან კარგად თამაშობენ ნიღბოსნები, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ვის დღე ეხლა ამდენი ხანი დატოვა თამაში, ყველა იყო პატიოსანი. მადლობა, დრო მოიწურა. საერთო წუთი დასრულებულია. ვიწყებთ მესამე წრეს გახსნის ნომერი 3, 3 ნომრის 1 წუთი და კვლავ შეგიძლიათ რა თქმა უნდა რომ დაასახელოთ თქვენი კანდიდატები. მე მგონია და უფრო მეტად დარწმუნებულიც ვარ, შეიძლება ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, თუმცა 6 ნომერი და 2 ნომერი მგონია ნიღბოსანი. ნუ 9-ში, 4-ში დარწმუნებული ვარ რომ არ არის და ნუ 1 არ ვიცი, თუმცა ამ შემთხვევაში ამ ორ კანდიდატურას დავასახელებ მე ვინც მგონია და 1 უნდა თქვა, ხო, რომელიც იქნება. არ ვიცი, ეს 2 ადამიანი ვფიქრობ და იყოს 2 ნომერი. 2 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. მადლობა.
4 ნომერს უსმენთ. მე მაინც მგონია, ვფიქრობ, ორ ადამიანზე არ ვიცი რამდენად ჩემი ინტუიცია არ მღალატობს, მე მაინც მგონია 3 ნომერი და მგონია 9 ნომერი. თქვენი კანდიდატურა ერთ-ერთი უნდა მითხრათ, ერთი კანდიდატურა. დაანჩუმაცი ხარ. 9 ნომერს დავასახელებ. 9 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. მაშასე დასახელებულები არიან 2 ნომერი და 9 ნომერი. 6 ნომერს მოусმინოთ. ჩემი აზრი არ იცვლება, მიუხედავად იმისა, რომ 3 ნომერი ძალიან ბიჭვის თვალით მეყურებს. რაც დავიწყე თამაში მას მერე და ძალიანაც ხდება, მაგრამ ბოლოს არ შეცდა და დაასახელა 2 ნომერი, მე ვფიქრობ, რომ არის მიღბოსანი 2 ნომერი. 2 ნომრის კანდიდატურა? კი. გასაგებია 2 ნომერი დასახელებული იყო თქვენამდეც. მადლობა 6-იანს. 9 ნომერს მოусმინოთ. მისი 1 წუთის ჯერია. 6 ნომერთან დაკავშირებით ჩემი აზრი არ იცვლება და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება პირველ ნომერთან იყოს შეკრული. თქვენი კანდიდატურა 6-იანია, სწორად გავიგე? იყოს 6-იანი. 6 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. დაასრულეთ. დავასრულე. მადლობა. პირველ ნომერს უნდა მოусმინოთ. რავი, ზანავირი ესე ვთქვათ. 6 ნომერი მართლა არ მგონია. თავიდანვე გამწირავდა. უფრო გადმოვედი იანგზეც ვფიქრობ. უბრალოდ დამინდო ეხლა რაღაც მეგობრული კავშირები გვაქვს. 3 ნომერი თან შეთამაშობს კარგად. 6 ნომერი და 2 ნომერი მგონია ნიღბოსანი. 9-ში, 4-ში დარწმუნებული ვარ, რომ არ არის. ლიკა 4-ია, აფორიაქებულია. მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც 3 ნომერს დავადებ ხელს რა. 3 ნომრის კანდიდატურა. კი ბატონო. მიღებულია. მაშინ კანდიდატურები ჩამოვთვალოთ. 2, 9, 3. უსმენთ 2 ნომერს. 6 ნომერი კი მასახელებს უკვე 2 წრეა, მაგრამ 6 ნომერი არ მგონია, მე ნიღბოსანი, პატიოსანი მგონია ჩემნაირად ზუსტად. და 7 ნომერს თუ დაუჯერებ, მეც ეჭვი მქონდა, აი უფრო მიშაზე არა და 3 ნომერზე მაქვს ეჭვი რა. და ვფიქრობ, რომ შეიძლება 9-ც იყოს, აი 3-ს და 9-ს ვფიქრობ და 3 დასახელებულია? დიახ, დასახელებულია 3 ნომერი. არ ვიცი, შევჩერდები, 3-ზე შევჩერდები მეც. ჯერჯერობით. კი ბატონო. მესამე წრე დასრულდა. კვლავ გადავდივართ თავის მართლების ფაზაზე. ამ თანმიმდევრობით 2, 9, 6 და 3. ამ თანმიმდევრობით 9 ნომერმა დაასახელა 6-იანი, ხო სწორად მახსოვს? კი. მაშასე 2 ნომრის 30 წამი. აღარ ვიცი რა დავამატო სინამდვილეში. იმიტომ რომ 6 ნომერმა თქვა, რომ რაღაცა ისე ისაუბრაო, რომ მგონიაო ნიღბოსანიო და მე კიდე პირიქით მგონია, რომ პირიქით ისე ვისაუბრე, რომ აშკარად პატიოსანი ვარ. არც ვიცი რა ვთქვა, შონზო გავარდა პირველი, აშკარად ძლიერი მოთამაშე დავკარგეთ სამწუხაროდ. თან პატიოსანი რო იყო უეჭველი მოვიგებდით, მაგრამ სამწუხარო არ აუშავს. არ ვიცი რა დაინახე ჩემ სიტყვებში, მაგრამ არ წავაგოთ, ეჭვი მაქვს, არ შეცდე რა. მადლობა. მადლობა. 9 ნომერს უსმენთ, 9 ნომრის 30 წამი. ახლა წეღანის გავიფიქრე, რომ იქნებ რომელიმე ნიღბოსანი შემთხვევით გავაგდეთ კიდეც. მადლობა, ვემშვიდობებით 8 ნომერს. მადლობა 5 ნომერს ვემშვიდობებით. ვემშვიდობებით 7 ნომერს. ხო, არ ვიცი რა ვთქვა რა. მე ვიცი რომ ეჭვები მიმართლდება ხოლმე. მადლობა. 6 ნომერს უნდა მოვუსმინოთ, 6 ნომრის 30 წამი. ცოტა დავიბენი. მაგრამ ეს შეიძლება 2 ნომრისგან იყოს რაღაცნაირი ოსტატური
გადატანა ყურადღების, იმიტომ რომ თუ ის ნიღბოსანი ამან რა თქმა უნდა იცის რომ მე პატიოსანი ვარ და როცა ამბობს რომ მე ეს 6 ნომერი არ არის ნიღბოსანი, ამით ყურადღება სხვა რამეზე გადაქონდეს. ახლა 2 ნომერთან ერთად 9 ნომერიც გონია, იმიტომ რომ ძალიან მიტევს. მიშა. მადლობა და 3 ნომერი 30 წამი თავის მართლების 30 წამი მოგეცემათ თქვენს. რომ მე პირველ რიგში მგონია რომ პატიოსანი მოქალაქე რო ეხლა ერთი გავარდეს, უკვე პატიოსანი მოქალაქეები, ნუ უფრო მეტად წავაგებთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ მე მართლა პატიოსანი მოქალაქე ვარ და ვფიქრობ, რომ ალბათ ამით არაფერი არ შეიცვლება, თუ მე მაგალითად ამჯერად თამაში დავრჩები და გავაგდებთ მაფიოს ნიღბოსანს და გავაგდებთ ნიღბოსანს. და მგონია 2 ნომერი, იმიტომ რომ ძალიან გააქტიურდა და დაასახლა კანდიდატურა, რომელიც აქამდე არ ყავდა და შესაბამისად ძალიან არის სიამოვნა ეს ყველაფერი. 3 დასახელებულია? დიახ, დასახელებულია 3 ნომერი. არ ვიცი, შევჩერდები, ნუ 3-ზე შევჩერდები მეც. მადლობა. დროა მოიწურა. გადავდივართ ხმის მიცემის ეტაპზე. მაშასე, ახლა უნდა მოიფიქროთ და გადაწყვიტოთ, რომელ კანდიდატზე აწევთ ნიღაბს. მე ჩამოგითვლით კანდიდატებს ზუსტად ამ თანმიმდევრობით გამოვაცხადეთ. 2-იანი, 9-იანი, 6-იანი და 3-იანი. ყველა თქვენთაგანი იღებს მონაწილეობას. ხელის არაწევა ავტომატურად ნიშნავს, რომ თქვენ ხმას აძლევთ 3 ნომერს. მაშასე, რამდენიმე წამში მაყურებელი მოთამაშეებთან ერთად შეიტყობს თუ ვინ თამაშობდა დღეს ნიღბის ქვეშ. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 2-მა. 3 ხმა. მადლობა, ხმავისა 3-იანმა, 6-იანმა და 9-იანმა. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 9-მ. ავწიოთ ხელი, ვინ ფიქრობს 9 ნომერზე? 1, მადლობა. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 6-მა? 0 ხმა. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 3-მა? 2 ხმა. 3 ხმით ვემშვიდობებით 2 ნომერს, 2 ნომრის 30 წამი. ბოლო სიტყვა. მოიგეთ. რა თქმა უნდა. მაგიდასთან დარჩით 1-იანი, 3-იანი, 4-იანი, 6-იანი, 9-იანი. ყველა თქვენთაგანი არის პატიოსანი მოქალაქე. გილოცავთ, შესანიშნავი თამაში იყო. გილოცავთ გამარჯვებას. მოგებულ გუნდს ვულევუსგან გადაეცემა საჩუქრები და მოგებული გუნდიდან ერთ-ერთი თქვენგანი გადავა საფინალო მაგიდაზე. კარგი თამაში იყო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით. მადლობა. მაგრამ სულკაც ცოტა სხვანა იყო და შენ რაღაცნაირი იყო. კიდე კაი გადაიტანე. ამაზე რატო ის საერთოდ ხმას არ იღებდა და მთელი საღამო მიყურებს თვალებში. ერთი რა მომაჩორეთ ეს